რა პრობლემები შეექმნა გრეწოდებულმა კომენდანტის საათმა მოქალაქეებს გორელები აღნიშნული რეგულაციით გამოწეულ სირთულებზე საუბრობენ და მის გაუქმებას ითხოვენ მათ მოთხოვნას იზიარებენ პოლიტიკოსებიც. Გორში ტაქსის მძღოლები ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის გაუქმების მოთხოვნით გამოდიან. Ამბობენ, რომ გადაადგილებასთან დაწესებული შეზღუდვების გამო შემოსავალი თითქმის გაუნულდათ და ოჯახებს ვეღარ არჩენენ. აი კომენდანტი საათ თავიდანვე არ უნაყოფოდ, რა შეგჭირდება კომენდანტი, რამე გამოდიის რა. აი რა დგინა კომენდანტის საათი. ანის მაინც ყოფილიყო ღამის 12 საათამდე რა რაღაცა. ეს რა არის 9 საათზე ჩაკეტავენ და იყავი დილის 5 საათამდე. ვერა მუშაობთ. 9 საათზე ჩიტებივით სახლში ვართ. შეზღუდვებია ძალიან. ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი დისკომფორტია მოსახლეობის ნაწილისთვისაც. ისინი ამბობენ, რომ გადაადგილებასთან დაკავშირებით მოქმედი შეზღუდვა უკანონოა და მათ უფლებებს არ ღვევენ. ნაწილი კი დაწესებულ შეზღუდვას სრულიად იზიარებს და ფიქრობენ, რომ აღნიშნული ვირუსის გავრცელებას აფერხებს. როგორ არ აი რა მხრივ პრობლემას. თავი გადაადგილების მხრივ შეზღუდვა არის და თავი ყველა მხრიდან ის პრობლემა შეზღუდვა. Да ведь чем я здесь არ უნდა იყოს რა აზრია 9 საათი შემდეგ რა სხვა მდგომარეობა არის მდგომარეობა ისე ისეთია ძალიან ცუდი 8 საათზე მისვლა შეიძლება სადმე 9 საათზე რა ეპიდემიური ის არის ძალიან ცუდი არ უნდა გაგზავნოთ ეგ არ არის მიზა შეწოლი იმდო უფრო უკეთესია რა მოვლენა არაფერ უკეთესია ჩემ თვინა რა კარგია და კარგი იმ მდგომარე კარგი რომ თავისუფლებაა და არ გადიან და წნარად არიან სახლში ყველაი გადაადგილებასთან დაკავშირებით შეზღუდვების გაუქმებას სურს ოპოზიციას. ისინი ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათმა დიდი ზარალი მიაყენა საარესტორნო ბიზნესს. ქართულოცნებაში კი განმარტავენ, რომ ქვეყანაში შეზღუდვები მოსახლეობის კეთილდღეობისთვის მოქმედებს. კომენდანტის საათმა უდიდესი ზიანი მიაყენა ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ეკონომიკას. ამ რეგულაციებმა, ხშირ შემთხვევაში უაზრო რეგულაციებმა, რომელიც აი 9 საათს ნიშნავს, რომ 9 საათზე უნდა შეხვიდეს, ვერაფერი სრულფასოვნად ვერ მუშაობს, იმიტომ რომ ადამიანები ვერ აეწყნენ ამ რიტმზე და ვერ აკეთებენ სრულფასოვნად თავის ბიზნეს გარემოს ვერ ქმნიან და ვერ თვლიან იმას, რომ ეს ესე უნდა იყოს. რეგულაციები არსებობს უბრალო ხალხისთვის. თვითონ დადიან რესტორნებშიც არაფერს არ იკლებენ, ყველაფერს აკეთებენ 9 საათის მერეც და უბრალო ხალხი ყავთ, აგერ ერთ წელიწადია უკვე გამოკეტებული. ექიმები იძახიან და ეპიდემიოლოგები, რომ ეს მობილობას შეამცირებს და ხელშეუშლის პანდემიის გავრცელებას. და ამიტომ არის ეს გაკეთებული ისე მოსახლეობის. ჯერჯერობით უცნობია, როდის მოიხსნება კომენდანტის საათი. ქვეყანაში კი ღამის საათებში გადაადგილების შეზღუდვა გასული წლის ნოემბრის თვიდან ამოქმედდა. 21 საათიდან 5 საათამდე ქუჩაში გადაადგილების შემთხვევაში კი სანქცია 2000 ლარს ითვალისწინებს.